Ora, ce ce tot visa, da. Poți să fii nașit. Hai mun. Să uit mi ce ce tot, da. Არ გამოხდეს. მე გადმოვედია 2012 წელს. ეს მანამდე სხვა მონასტრებში ვიყავი, ხოლმე ძამის ხეობაში ვიყავი. 2012-ში გადმოვედი და დავიწყეთ ნელა ეს ტაძრის ნანგრევი იყო და ნელა ავაშენ. მე 8 წელია უკვე რა, რაც აქაურ. ძაღლები ხლა სულ მყავდა ხოლმე აქ რაც აღარ სულ მყავდა, მაგრამ მანამდე ეს მშენებლობები მქონდა ეს ტაძარი, მესამე ტაძარი არის რა, სავაშე. კიდე ამის გარდა ორი მაქვს აშენებული და ამდენი არ ყოლია, მაგრამ 10 ძაღლი მყავდა ხოლმე და ეს ძირითადად შარშან მოვიყვანე რა ეს ავანტყოფი ძაღლები და ქუჩიდან რა. ეხლა შემორაგული გვაქვს 100 კვადრატი და ეხლა ვაშენებთ 10-15-ზე დიდ შენობას კაპიტალურს. ამბულატორია იქნება ძაღლებისთვის და ყველაფერი რაც საჭირო არის რა. ვანა და ყველაფერი რაც. ძალიან ერთგული არის ძაღლი. ერთგული არის. ადამიანების მიმართ მერე მეორე ქუჩაში კიდე ძალიან ცოდოა, ჯავრიც, შეიძლება ჯავრით მოკვდეს ძაღლი. აი პატრონმა რომ დატოვო, შეიძლება მოკვდეს დარტით. იმიტომ რომ აი ჯავრობს რა პატრონი, არასდროს არ დაავიწოდება. ეხლა ესენი კი არიან ჩემთან კარგად, მაგრამ ის თავის პატრონი მაინც ახსოვს თამათ. ცუდია ის არის, რომ ხალხი უშვებენ, აი თავიან გაზიზავს ქუჩებში უშვებენ, ლეკვებს უშვებენ. ცოდები არიან, ლეკვითუმენტეს ლეკვი და ჯიშიანი ძაღლი ყველაზე ცოდოა არის ქუჩაში. იმიტომ რომ დაღუპვისთვის არის განწირული რა ახლა უმეტესობა ყოველას ხო ვერ შევიფარებ თუ ათ ახლა მე რამდენიმე მოვიყვანე მაგრამ სავსეა ქუჩა ძაღლებით თუ გინდ ხაშური ავიღოთ და უფრო დიდი რაიონები კიდე ხო ხო საერთოდ ა ეს მოტეხილი ქონდა ამას და ახლა ურჩება სულ მოტეხთა თაბაშირში მქონდა და ახლა ურჩება უკვე ფეფო რაგინა ფეფო ფეფო რაგინა ფეფო სამ ფეფა რაკი? აგენო სამ ფეფა რო კიდე წიბოთ. ბიჭი, ბიჭი, ბიჭი. გამოდი აქ სმარ. დორა. დამენ საჭო. პირველ რიგში მინდა თხო ხალხს რომ აი ამ თავიანთ გაზრდილ ძაღლებს ქუჩაში ნუ გამოუშვებენ, იმიტომ რომ მე ეს ძაღლები ისე ვიმათ უქმნის პრობლემას და მე ის ზუსტად ის ხალხი ლაპარაკობს ისე ვინც უშვებს ამ ძაღლებს რომ აი ძაღლებით არის სამსე ქუშა. ქუჩაში ის ძაღლი თავისით ხო არა ამოდის ხო ხალხმა გამოუშვა. აი ეს არ უნდა გამოუშვა რომ აი უსაფრთხო თუ იყოთ. შეიძლება მე მშიერი ძაღლი რომელიც ქუჩაში არის მშიერი ადამიანი ცევენ ის აგრესიული რო გახდეს ეს გამორიცხული არ არის და ხალხზე გაიწიოს და ისევ ხალხი ზარალდება. ისევ ხალხი ზარალდება ხალხის არასწორი საქციელით, აი ვინც ესენი ქუჩაში გამოუშვა და პირველ რიგში უნდა გაითვალისწინონ წინასწარო, რომ ეს ძაღლები არა იყვანონ, აი აყავს ბავშვების სათამაშოდ ლეკვები. ეს ლეკვი რო გაიზდება, მე უკვე ვეღარ გუობენ ოჯახში. არ უნდა და ლეკვი სათამაშო არ არის, ბავშვს უნდა უყიდონ სათამაშო. მე მინდა მიმართო ყველას, რომ ბავშვს უყიდეთ სათამაშო და ითამაშოს იმ სათამაშო და ლეკვი არ არის სათამაშო, ის არის სოციალური არსება. ძირითადად Facebook მეგობრები, ჩემი ახლობლები, ნათესავები, ცოტას მილარებს მირიცხავენ თითოეულს და რაღაც ცოტა რაღაცას მაგით ვაკეთებ რა. ჩემთვის ვიკლებ და ამ ძაღლებს ოგი საჭველს ვიგზანის ძაღლებისთვის ოგი. ხან ზამთარში უფრო ძლებს უზიდა ვაზრიდან, ისე მიგროვებენ უფასოდ და ვაჭმემ რა ამ ძაღლებს. ყმარო ჩაუტრიეს ჭოპორტში. იყო ტელევიზიითაც ეს. აი ეხლა შეუხორცდა როგორც ამოტრიალებული აქ ხო? ხო, თავიდან ტუშონკებს ვაჭრებდი და ძალიან ბევრი ძაღლია კიდე გადასარჩენი და წერენ, მაგრამ ყველა ძაღს მე ვერ შევიფარებ. ესე პილისთვის განწირული ძაღლები მომყავს და ეხლა პატრონებიც მეუბნებიან რომ აი ძაღლს ვეღარ ვულით და ესა და ეს ასეთ ძაღლებს ვერ ვიფარებ. თავშესაფარი არის აუცილებელი ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა რაიონში აუცილებელია თავშესაფარი, მაგრამ ეს თავშესაფრები უმეტესობა მუნიციპალური თავშესაფრები არ კონტროლდება და ცოდი სიტუაციები არის არ აკეთებენ იმას რაც ევალებათ.
ის კასტრაციას, სტერილიზაციას არ უკეთებენ ძაღლებს და პატარა ხან აჩერებენ და ისევ ზოგი გაურკვეველ მიმართულებით მიყავს ძაღლები და არ კონტროლდება რა. ეს უნდა გაკონტროლდეს პირველ რიგში, ვიღაცა უნდა აიღოს ეს პასუხისგებლობა ამ თავრობამ, რომ ეს მუნიციპალურთა შესაფრები, ეს ფული, ეს ხალხიდან, ეს რაიონის ფული იხარჯება, ხალხის ფული იხარჯება იმ მუნიციპალურთა შესაფრებში და ეს ფული ესე უკმათ არ უნდა იფანტებოდეს. მე მოუწოდებ, რომ აიყვანონ ეს ქუჩის ძაღლები, თითო ოჯახმა, თითო ძაღს რომ მაინც მიხედოს. აი უბრალო ნებისმიერ თითო ძაღლს რო აიყვანოს, ეს მადლი არის იმათვისაც კარგია, ძაღლისთვისაც კარგია და ის ფულიც არ დაეხარჯებათ იმ ძვირადღირებულ ძაღლებში, ძვირადღირებული მედიკამენტები და ის. მე მარტოული ამ ძაღლებს და მაინც ვერ შევიფარებ ახლა, ძალიან ბევრ ძაღლს ვეხო ვერ მოვული მარტო. ზუგა, ზუგა!